უწერო პოეტს რა გამაშრობს ძვიმა ცხენიაო, როცა ღრუბლები უპირობოდ წვიმას თესავენ, მეცხრე ცას ვეძებ უძიროს და უცხო ფერიანს, ლურჯი თვალების გაფრენილი მონათესავე. კერჩი ჩატნეულ ნათალ ვაზის ჯვარივით მწამხარ, ხელზე ნახვევი უთავშალოდ მაცნულებით და ღამის ჟიზელზე გამოვიწვე უკლებლივ მათგანს ქორწინებამდე გარდაცვლილი ქალწულებიდან. სისხლის გადასხმას ვერ გაუძლებ მწაფი ძარღვები, ხელით მელანიც ამოწურეს მღვრიე მტევნებმა. თავს მოვიკლავ და მერე შვილად დაგებადები, შენს გამო სიკვდილს ყველა ცოდვა მიეთევება. ფირებს გვირილის ფოთლები ვით ცვივად ლენტები, ნაქილი კარი დღეებიდან წვიმს აპათია. ფეხივით მძიმე თვალებიდან გიდილემდები, რომ სულმა სხეულს მიტოვება ვერ აპატია. ქისერს თმის ღერებს მარხუჟივით ვერ მომხვევ ხოლმე, ვერც კერძზე თითებს ამაფარებ დაღს და ნატყვიარს. წითელა შეღრილ პარასკევსაც გამოვეთხოვე და მაინც ვგრძნობ რომ აღდგომამდე ცოტა მაკლია. უსმენ FM-ს და ალკოჰოლსაც გაზდის სიხშირე, ქუჩაში ხეფენ უპატრონო წაწალ ძაღლები. ამაღლებამდე მეტანით გამოგიტირებ, მერე მიზეზიც მომეცემა გადასახლების. გაწყვიტეს გზები, ოლუსები ჩვენში აფთრებმა, კატების მსგავსად დალქაჯების ისმის კნავილი. იქნებ როგორმე მომიხურო გამოზამთრება, ემიგრანტობით მივიცხებულ სახლის კარივით. ვექტორშეცვლილი ნაბიჯების არითმეტიკა და მსხვრეულ ცათა ცათა შინა-მინა კედლები. თუმცაღა ვგრძნობ რომ ერთი ზამთრი ჩემზე მეტი ხარ, მოდიხარ ახლოს და მით უფრო მინაკლებდები. როცა ღრუბლები უპირობოდ წვიმას თესავენ, უჭერო პოეტს რა გამაშრობს წვიმა ცხრენია, მეცხრე ცაც ვნახე ლურჯ თვალების მონათესავე, მუშენ უდილა უჭემო და უცხო ფერია..